ხელისუფლებამდე. ეს ასე არ ხდება. Тут отхма гамгебелма дайнаха чеми квалификациис доне ирмазавра дашума როგორ ვერ დაინახა ეს დონე ერთი თვის მანძილზე ექიმმა რომელსაც არანაირი საჯარო სამსახურის გამოცდილება არ აქვს პირველ საკითხად ეს მინდა დავაყენო და მეორე ქალბატონ ირმაზავრა დაშულს ვახსენებ 5 სექტემბერს გაკეთებულ განცხადებას რო ქართული ოცნების წევრები არ აყავს შემოყვანილი გამგეობაში. Სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. Იმ გვარებს, რომელსაც ახლა მე ჩამოვთვლი თქვენს პირდაპირ ეთერში, არიან ქართული ოცნების აქტივისტები. რამაზ გლუაშვილი, სერგო გოგმაჩაძე, ლალი ჭელიძე, კიდევ აი ყველაფერი ჩამოწერილი მაქვს და მე შემიძლია მე მოგაწოდოთ ეს გვარების ყველა აბსოლუტურად 8-9 ადამიანი არის რომელიც არის ქართული ოცნების აქტივისტები და მათი კვალიფიკაციის დონე არის ძალიან დაბალი ადამიანები რომლებმაც არიციან უბრალოდ კომპიუტერის მოხმარება არამცთუ რომელიმე საჯარო სამსახურში რაიმე დიდი გამოცდილების მქონე ადამიანები ამ ადამიანების ჩანაცვლება მოხდა ძალიან კვალიფიკაციით და სულას ამათ ვინც ეს ადამიანები ჩანაცვლა იძულების წესით აქვს დაწერილი განცხადებები მე როცა მოვთხოვე ქალბატონ ირმას რომ მას ბრძანებით გავეშვი და ბრძანებაში ყოფილიყო ოფიციალური მიზეზი იმისი რატო ვიყავი მე განთავისუფლებული სამსახურიდან მან უბრალოდ ესეთი რაღაცა მითხრა. ჩემს უკან არის მანქანა, რომელსაც შენ დაეტაკები და ჩვენ გადაგივით. სხვა რა არის ეს თუ არა ზეწოლა. და რომელ მანქანაზე არის ლაპარაკი? მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ. მე თბილისში დავიბადე, გავიზარდე, მიყვარს ჩემი რაიონი და ძალიან ბევრი მაქვს გაკეთებული ჩემი რაიონისთვის. შეგიძლიათ ეს გამოკითხოთ ჩემს ბენეფიციარებს, რომელთაც მე ვემსახურებოდი ამდენი წლის მანძილზე და იმ მოქალაქეებს რომელთანაც ამდენი წლის მანძილზე მე მქონია სულ პატარა შეხებაც კი. პირდაპირ მითხრა პოლიტიკურად ანგაჟირებული. პოლიტიკურად ანგაჟირებული და ვეკითხები სად დაგხვდი დროშით ხელში მეთქი. ვეკითხები აი ამ შეკითხვას უსვავს სად დაგხვდი დროშით ხელში, როდის ჩაგარტყი დროშის თარი თავში. უბრალოდ ჩემს განყოფილებას არა აქვს იმისი დრო და საშუალება. რო სადმე რომელიმე პოლიტიკურ ორგანიზაციაში მუშაობდეს, იმიტომ რომ არის უამრავი საქმე და დილიდან საღამომდე და ხანდახან შაბათ კვირის ჩათვლით. ჩვენ უბრალოდ სამსახურიდან ვერ გამოვდიოდით გარეთ. რომელ პოლიტიკაზე აქ საუბარი? რას ნიშნავს პოლიტიკურად ანგაჟირებული? ვინმე პოლიტიკური ნიშნით არ ვაძლევდით რაიმე დახმარებას თუ რაშია საქმე, მე ვერ ხვდები ამას. და თვითონაც ვერ მიხსნის. და კიდევ უარესი და შორსავი და ქალბატონი ირმა იმასთან დაკავშირებით, რომ მან თარა შურღაიას ახლა დარჩეულ დეპუტატს დააბრალა ჩემი განთავისუფლება. მე მქონდა ბატონ თარაშთან შეხვედრა და საუბარი და მან უარყო ეს ფაქტი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არავითარი კავშირი არ აქვს თარა შურღაიას ამ საქმესთან. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი თარაში ამას მართალს ამბობს. რა თქმა უნდა. ყველა ზეწოლის ფაქტი აი აქ არის. აი აქ მე ყველაფერი მაქვს აბსოლუტურად მოყვანილი, დაწერილი და რა თქმა უნდა არასამთავრობოებსაც მიმართავ და რა თქმა უნდა სასამართლოშიც შევიტან განცხადებას. ირმა ზავრადაშვილს კიდევ აქვს დრო ამტკიცე შენი სიმართლე და იქ მეზობლები ამბობენ შენზე ცუც თანამშრომლები ამბობენ შენზე ცუც უბრალოდ მოსასმენათაც როგორია ეს ზეწოლა მითხარი და დღეში სამჯერ დაბარება კაბინეტში და იმისი თქმა რომ უნდა დაწერო განცხადება უნდა დაწერო გადაიყოლებ განყოფილებას სხვის დასაცავათაც ვაკეთებ მე ამას
იმიტომ რომ იქ ჩემს განყოფილებაში ვინც მუშაობს 25 წელიწადია თითოეული მუშაობენ, რომელ არაკვალიფიციურ კადრებზე აქვს საუბარი. ვინ შეამოწმა ჩვენი კვალიფიკაციის დონე? ვინ გვაცადა კვალიფიკაციის კურსების ამაღლების ან რაღაცის გავლა თუ კი საჭირო იყო, ან ატესტაციამდე ვინ მიგვიყვანა? განცხადება დამაწერინეს 4 რიცხვში. 4 სექტემბერს და დამაწერინეს შვებულებაც და დამაწერინეს განთავისუფლებაც ერთდროულად 15 სექტემბრიდან. ჩემს გარდა თანამშრომელი 9 თანამშრომელი არის გაშვებული, ვის ადგილზეც მოყვანილები არიან და გარდა მაგისა ძალიან ბევრია რიგში, რომლის განცხადებებსაც 15 სექტემბერს ელოდება ქალბატონიერმა. რა თქმა უნდა. აი, ჩემს განყოფილებაში გუშინ დაინიშნა ხელშეკრულებით ადამიანი, რომელსაც არ აქვს უმაღლესი განათლება. ეს არის კვალიფიკაციის დონე და მე უმაღლესი განათლებით, ამხელა გამოცდილებით, მე არავარ კვალიფიციური კადრი. 53 აქვს ჩაბარებული და 50 შესაძლებელი და 50-ვე აღებული მაქვს. გასაუბრებაც გავლილი მაქვს. არა, მე ეს არ მიკადრებია, თუმცა ქალბატონირმას თვითონ აქვს ვიდეო მასალები და ეს ურთიერთობები ერთმანეთთან მოხსენებითი ბარათებით ეს აქვს, რა თქმა უნდა, და ღმერთმა შეარგოს. ვერაფერს იმ მოხსენებით ბარათში ისეც ვერ ნახავთ თქვენ, რაც კანონს არღობს. არც ერთი გადარიცხვა, არც ერთი დახმარება, არც ერთი გადაწყვეტილება, რომელიც გამგეობის ხდომა მიიღო, არაკანონიერი არ არის. არც ერთ დებულებას არ არღობს. სოციალური განყოფილება. 2013 წლის 1 მარტიდან. თუმცა 2004 წლიდან ამ განყოფილებაში მუშაობს სოცმუშაკის სტატუსიდან დაწყებული. და ნაბიჯმა 2004 წლის 15 მარტიდან მუშაობ. სოცმუშაკის სტატუსით მივედი, მე ვიყავი წამყვანი სპეციალისტი და უკვე შემდეგ ამდენი გამოცდილების შემდეგ მივიღე ყველანაირ ნორმას დავაკმაყოფილე. და ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ ყოფილიყავ წარმატებული ადამიანი. ერთი ხელის მოსმით ირმა ზავრადაშვილმა გადაწყვიტა ერთითვის მოსულმა ადამიანმა, რომ კვალიფიკაციის დონე, არა, უბრალოდ კვალიფიკაციას არ ეხება ქალბატონიერმა ჩემს. პირდაპირ მეუბნება, რომ კვალიფიკაციის დონეც მაღალი გაქვს, ძალიან გამოცდილი ხარ, მაგრამ პოლიტიკურად ანგაჟირებული. აი ეს სიტყვა არის, პოლიტიკურად ანგაჟირებული. ვერ აღმოაჩენდნენ დარღვას, მაგრამ პირდაპირ მითხრა, მე დავაწერინებ, რასაც მინდა. შენ მერე ამტკიცე, მართალია თუ ტყუილია. რა თქმა უნდა.